Senhora, aí desafiou o saco. Dois postos, ele tá todo. Ora, imitarou, meu. Ce faci un cacao? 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 Ce faci un შეწავლეთ ღონისძიებები დაიწყო სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში, ასევე იმერეთსა და გურიის რეგიონში. Მუნიციპალიტეტებში გადანაწილებული უკვე საკმარისი რაოდენობა ტექნიკა, 151-ზე მეტი ტექნიკა არის. გამომდინარე აქედან მონიტორინგის საფუძველზე ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას, თუ რომელ სოფელში შევიდეთ. დღეიდან დაწყებულია აბაშის, სენაკის, ხონის, ხობის, ზუგდიდის და ლანჩხუთის ტერიტორიებზე. ასევე ხვანდელ დღესთან დაკავშირებით უნდა გითხრათ, რომ უკვე დაგეგმილია რომელ სოფლებში შევალთ. ჩვენ გავაგრძელებთ ინტენსიურად მუშაობას. მოსახლეობა იმედია, რომ ეს ფაროსანა შეიძლება მიდინარე წელს სრულებით ვერ გავანადგუროთ, მაგრამ ვიჭირია, რომ 2-3 წელიწადში მთავრობა და დიდი და პატარა ყველა ერთად როცა დავირაზნებით, შედეგი აუცილებლად იქნება დადებითი. კი, გამოჩნდეს სახლებში, სახლებში არის ზევით. ჯერჯერობით ნაკვეთებზე არ ჩანს? ნაკვეთებზე არ ჩანს, ცოტა-ცოტათი. ალბეთ სიცივეა და არ გამოდიან ჯერ.